მოგესალმებით, მე ვარ ნიკა და დღეს ვიღებთ ფეხბურთის ვიდეოს 2026 წლის თამაში იქნება. ეხა აქ მოდი ვითამაშოთ, არა, არა, მოდი. აი, ფრენდებში შევიდეთ და ეხა აქ დავაყენოთ ესპანეთი, ბარსა რეალი მინდა. ბარსა რეალი. აქ დაბლოკილია. აჰა, აი ბარსა. ბარსა ვიქნებით და ის იქნებიან რეალი. ბარსა ქალთა რა ის ესპანეთი და რეალი თამაში იქნება მეგობრებო. 3 2 1. მაიკები შევცვალოთ ჩვენ ფეხბურთელებს. მოდი ეს დავაყენოთ. ძალიან კაი მაისური. და ბუთიც ხო შეგვეცვალა 2026 წლის დავაყენოთ. დავიწყოთ მეგობრებო თამაში. არა, შესვლა მისვლა მოსვლა არ გვინდა. მეტი ხანია მეგობრებო ესე ვიდეო არ გადამიღია და მეგობრებო დაიწყო თამაში. და ბაცო არ ვარ? ვარ ეგ არაფერი. ა? დანი ოლმო, პასი ვალდე. პასი ლამინი, იამალი, მოატყუა ერთი მცველი, მეორეც, მესამეც, დარტყმა! აქ კურტუამ შეძლო მოგერიება ბურთის. აქ ესე იგი აქ ანრია. What? მეგობრებო, რაღაც შეცდომა უნდა იყოს. ეხლა დაგებრუნდებით. ეგ არის მეგობრებო, ვაგრძელებთ. ბურთი რა თქმა უნდა იმათა აქვთ. რაფინია, აქ რაღაც შეცდომა იყო და შევცვალე. აქ ნიკა 19 ნომერით, ეს ვინ არის არ ვარ. მე ახალი ფეხბურთელია? პედრი, პასი ლევანდოვსკი გამოსული არაა და ეს სამწუხაროა. მოწამე ლევანდოვსკის გამოყვან მეგობრებო ეხლავე. ლევანდოვსკი შევცვალე და ნიკა და ეს ვიღაც ანდრია რო იყო აღარ არიან. ორი ქართველი ფეხბურთელია მეგობრებო ახალგაზრდა ნაკრებიდან. ოლმო ძალიან კარგად თამაშობს, პასი გაუკეთე ლევანდოვსკის. ლევანდოვსკმა მოტყუება პასი რაფინიას კი რაფინია შეიწევა. არა, მოტყუება პასი შეიძლება გაკეთეს. ლამინი შემოიწია დარტყმა და 1-0 ეს რა ხდება აქ? ლამინის სტანდარტული შესრულება როგორც ჩანს. მოდი გოლი გავიმეოროთ და ვნახოთ. აქ რაფინიასგან რა დატოვება იყო, მშვენიერი შემოსვლა და ტრადიციული გოლი. ის ყოველთვის ეგრე იტანს მეგობრებო გოლს და ეს რა არის? აი, 1-0 იგებს ბარსა. აქ მბაპემ მშვენიერი მოტყუება გააკეთა. აქ ფონ დუნკე არა, უნდა წაართვან. კარში ვინ დგას? მამარდაშვილი. მგონი, არ ვიცი, დანი ოლმო. კაცი შეიძლება გაკეთეს რაფინია არ გვინდა. არა, ჯუდ ბელინგემი და პედრი. ძალიან მაგათ ითამაშა მან დაცვაში და პასი გადაკეთდა ლევანდოვსკიზე. ლევანდოვსკი, რაფინია. პასი. პასი გვინდა ლამინი იამალისკენ. ლამინი იამალ, ლამინი იამალ. დარტყმა და არ არის სასმელო და სასმელო და აი. თავზე გადაგდება უნდა, მაგრამ ლამინის, მაგრამ არ გამოვიდა. ლევანდოვსკი, მშვენიერი პასი უნდა გაკეთეს ეხა. დარტყმა! ძელი, გვერდითა ძელი ლამინი ძალიან კარგად იყო ჩასაფლებული. ეხა ძალიან კარგად არის ჩასაფლებული დანი ოლმო და მორჩა პირველი ტაიმი 1-0. აქ კითხვები უნდა დაისვეს. აქ კითხვები უნდა დაისვეს თუ რა ხდებოდა. მოდი ესენი ამოვწიოთ და გამოვიყვანოთ ზოგიერთი ფეხბურთელი. მას ვფიქრობ. კაი, არ გვინდა. და დავიწყოთ. ო. კაი, რეალმა დაიწყო, იმიტომ რომ აგებს. აქ მშვენივრად ეთამაშება მბაპეს რაფინია, პასი ვალდე, პედრი არ გამოვიდა და გულსმა და წაართვა. პედრი იბრუნებს ამ ბურთს, ლევანდოვსკიმ მიღება, პასი ლამინ იამალისკენ, ლამინ იამალი შემოწირვა. მოატყუა. კიდე ერთხელ დაარტყა და კურტუა რა კარგად იგერიებს ამ დარტყმას. ისეთი დარტყმა იყო, რომ შეგაშინებს რა. ლამინ იამალი დარტყმა და ოდნავ ცდება ბურთი. აქ რა კარგად ეთამაშა, აქ რა კარგად ეთამაშა ლამინ იამალი. მეგობრებო, 5 დღე შეიძლება ვითამაშო ლამინ იამალით. და ბარსათი. კარგი. ლევანდოვსკი მიწევს წინ, მოტყუება, ჩაგდება ლამინ იამალ პასი, პედრი უტოვებს. არა, არა, მილიტაო ართმევს აქ ბარსა ბურთს იბრუნებს, რაფინია კარგავს, რაფინიას რაღაცა ჭირს მგონი მეგობრებო. ბრაზილიელია რაფინია, ვინც არ იცით. რაფინია, არა, არა, რაღაცა ჭირს პედრი. პედრი ესპანელია, მეგობრებო, ვინც არ იცით. ლამინ იამალი მწყნარად ითამაშობს, პასი უნდა გაუკეთოს პედრის, არ გამოვიდა. გულერ, არდა გულერია, ესე იგი ბურთით. აქ ვალდე არ გამოვიდა, ლევანდოვსკი წინ გრძელი გადაცემა რაფინიასკენ, რაფინია მიწევს, მოტყუება. მილიტაოს არ გამოგივა, რაფინია ბურთს აბრუნებს თამაშში. მიწევს. აქ არა, არა, ძალიან ცუდად თამაშობს რაფინია, როგორ მერე რო გკითხოთ. რაფინია მიწევს, მოატყუა ერთი მცველი, მეორეც. მესამეც დარტყმა არ გამოვიდა დამატება და გოლ! 2-0. რაფინიამ შეძლო გოლის გატანა მაინც. ესაა ბრწყინვალე თამაში მეგობრებო. აქ ძალიან კარგი შანსი უნდა იყოს. არა, ეს ეგრე არ გამოვა. პასი კუბარსიზე, კუბარსი ვალდე, ვალდე პასი რაფინიაზე არ გამოვიდა, პედრი მოტყუდა, ბელინგჰემი, ვალვერდე რა ბელინგჰემი, დანი ოლმო. პასი ლევანდოვსკი, ლევანდოვსკის პასი ლამინ იამალ, ჩუამენი, ჩუამენი მოტყუდა. კიდე ერთი ფეხბურთელი დარტყმა და კურტუა იგერიებს. კურტუა მეგობრებო ძალიან კარგად თამაშობს. ოსკარი ეკუთვნის არა, მაგრამ რაფინია! ჯარიმა, იასნა ჯარიმა. აუ, იმათი ჯარიმა ყოფილა. ვალვერდე და მორჩა მეგობრებო დღევანდელი მატჩი. და მორჩა მეგობრებო ეს თამაში და დაგემშვიდობებით. გემშვიდობებით ნახვამდის შეხვედრამდე. Peace.